მოგესალმა ბიტრეს 24 სექტემბერია უყურებთ კურიერს 10 საათზე ახალამებს მარიკა გოცირძე გაგცნობთ. გაეროს გენერალური ასამბლეის 79 სესიის ფარგლებში ნაყოფიერი დისკუსია მქონდა გაეროს გენერალურ მდივანთან ანტონიო გუტიერესთან, წერს საქართველოს პრემიერ-მინისტრის სოციალურ ქსელში. მოუთმენლად ველი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად მუშაობას გენერალური მდივნის წინადადებების ძირითად ასპექტებზე, რომელიც ასახულია ჩვენი საერთო დღის წესრიგის ანგარიში და ხაზგასმულია მომავლის პაქტში. ვკითხულობთ ირაკლი კობახიძის პოსტში. Ირაკლი კობახიძე, გაეროს გენერალური ასამბლეის 79 სესიაზე გენერალურ დებატებზე მსოფლიო ლიდერებს 25 სექტემბერს მიმართავს. ირაკლი კობახიძე ასევე დაესწრება ოფიციალურ მიღებას, რომელიც შტატების პრეზიდენტისა და მისი მეუღლის სახელით გენერალური ასამბლეის მონაწილე დელეგაციათა მეთაურების პატივსაცემად გაიმართება. საქართველოს მთავრობის მეთაურმა უკვე მიიღო მონაწილეობა მომავლის სამიტში, რომელიც გერმანიის კანცლერისა და ნამიბიის პრეზიდენტის ორგანიზებით გაიმართა. ეს პირველი დღე პრემიერ-მინისტრმა მედიასთან შეაჯამა, სადაც აღნიშნა, რომ მისი მხრიდან ყურადღება გამახვილდება ეროვნულ პრიორიტეტებზე. ზოგადად საუბარი გვექნება ყველა თემაზე, რომელიც უკავშირდება ჩვენს ეროვნულ ინტერესებს, ეროვნულ პრიორიტეტებს. ყველა თემას შევეხებით, რა თქმა უნდა, რომელიც დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ მდგომარეობასთან, მის განვითარებასთან. ამისთვის იქნება ეს პლატფორმა გამოყენებული. პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ნიუ-იორკში ქართული დელეგაციის ვიზიტი შეაფასა გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში საქართველოს მუდმივმა წარმომადგენელმა. დავით ბაგრატსემ აღნიშნა, რომ საქართველო წარს დგა მსოფლიო ლიდერების წინაშე, სადაც კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ საქართველო მდგრადი განვითარების მიზნების შესრულების ერთ-ერთი ლიდერია. საქართველო, რომელიც ერთ-ერთი ლიდერია მდგრადი განვითარების მიზნების შესრულების გრაფიკის მიხედვით, წარს დგა მსოფლიო ლიდერების წინაშე, პირველ რიგში საკუთარი გამოცდილებით, მაგრამ ასევე იმ გამოწვევებთან დაკავშირებით არსებული სამთავრობო პოლიტიკით, რომელიც მნიშვნელოვანია სწორედ მიზნების მისაღწევად. ასევე გაიმართა შეხვედრა გაეროს გენერალურ მდივანთან. ტრადიციულად გენერალურმა მდივანმა აღნიშნა მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. პრემიერის ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტს და მომავლის სამიტზე გამოსვლას ეხმიანებიან მმართველ გუნდში. უმრავლესობაში განმარტავენ, რომ ირაკლი კობახიძემ გამოსვლისას ნდობის აღდგენისა და შენარჩუნების მნიშვნელობაზე გააკეთა აქცენტი, რადგან მსოფლიოში არსებული განსაცდელი არის რეალური და ამ განსაცდელს ომის ქარცეცხლი ჰქვია. უმრავლესობაში ამბობენ, რომ ვიზიტს საქართველოსთვის დიდი მნიშვნელობა აქვს. მთავარი გასითქვა ირაკლი კობახიძის მიერ, ჩვენი პრემიერ-მინისტრის მიერ, ეს არის ნდობის აღდგენის, ნდობის შენარჩუნების, მისი სტაბილურობის აუცილებლობა. წინააღმდეგ შემთხვევაში სავალალო შედეგები შეიძლება მივიღოთ არამარტო საქართველოში, არამედ ზოგადად მსოფლიოში. გენერალურ დებატებზე კიდე იქნება ამ თემაზე საუბარი, იქნება ორმხრივი შეხვედრებიც, იქნება გარკვეულ ფორმატებში შეხვედრები, ასრთა გაცვლა, გამოცვლა. ფორმალურად თუ არაფორმალურად, ეს არის საქართველოსთვის საგანგებოდ მნიშვნელოვანი. ქართველი ხალხის აქტის საბოლოო განხილვას აფასებენ პოლიტიკოსები. ოპოზიციის შეფასებით, ამერიკა ყოველთვის იყო და არის საქართველოსთვის სტრატეგიულად მხარდამჭერი ქვეყანა ბევრი მიმართულებით, თუმცა მმართველი პარტიის ოპონენტები მიიჩნევენ, რომ ქართული ოცნება არ გამოხატავს ქართველი ხალხის ხმას. უმრავლესობაში კი ხაზგასმით აღნიშნავენ, რომ ყოველ მსგავს განხილვაზე მონაწილეების რანგში რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლებს ხედავენ. მათ შეფასებით, მსგავსი ქმედებები ქართულ პოლიტიკურ პროცესებზე გავლენის მოხდენის მცდელობა. შეგახსენებთ, ქართველი ხალხის აქტის საბოლოო განხილვა პრემიერის გაეროში სიტყვით გამოსვლის პარალელურად 25 სექტემბერს სენატში გაიმართება. ქართველი ხალხის აქტი არის ორპარტიული წინადადება, რომელიც დააინიცირეს მაისში საქართველოში უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის დამტკიცების საპასუხოდ. ინიციატივა საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების და ფიზიკური პირებისთვის პასუხისმგებლობის დაკისრებას ითვალისწინებს. ამერიკის შეერთებული შტატები გახლავთ საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი, რომელმაც ათწლეულების განმავლობაში დაამტკიცა ის, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის
დაცვის, საქართველოს სუვერენიტეტის დაცვის გარანტია. მათ არაერთგზის განაცხადეს, რომ არიან ქართული ხალხის გვერდით, სამწუხაროა, რომ ქართული ოცნება აცდენილია ქართული ხალხის ხმას და ეს არის გამოსასწორებელი. ჩვენ ვიხილეთ პირველი სხდომა, სადაც კაპიტანი გიგაური ყავდათ მიწვეული, რომელიც გახლავთ პოლიტიკურად ანგაჟირებული, მიკერძოებული ფიგურა, რომელიც თვითონ და წარმოგვიჩინეს ისე, რომ ნეიტრალური ფიგურა იყო და ქართველი ხალხის სახელით საუბრობდა. ყოველ ესეთ ჯერზე მიწვეულ სტუმრებში რატომღაც აღმოჩნდებიან კონკრეტული მხარეები, ხო, რადიკალური ოპოზიციის პირდაპირი წარმომადგენლები და შესაბამისად მე ამ მომხსენებლების, ასე ვთქვათ, კომენტარებზე დაყნობილი რაღაცა დასკვნები, როდესაც კეთდება ეს ამ ინსტიტუტების რეპუტაციას ვე აზიანებს. სალომე ზურაბიშვილის მიერ გამართულ ბრიფინგს ეხმიანებიან მმართველ გუნდში. უმრავლესობაში პრეზიდენტის საუბარს უშინაარსოს უწოდებენ და ამბობენ, რომ ზურაბიშვილი პარტიების გადაჯგუფებითაა დაკავებული და ის კონსტიტუციურ მოვალეობას არ ასრულებს. უფრო კონკრეტულად კი მმართველი გუნდი ზურაბიშვილს ახსენებს, რომ ის ხელს არ აწერს ამნისტიის შესახებ კანონს, რომლის ძალაში შესვლასაც ათასობით ადამიანი ელოდება. რა აქვს გააზრებული თავისი კონსტიტუციური დანიშნულება და თატვირთვა და დაკავებული არის პარტიული გადაჯგუფებებით და დაჯგუფებებით, ოპოზიციის ხელშეწყობით. ამის პარალელურად, რაც მისი კონსტიტუციური უფლება მოვალეობა არის, რომ მოაწეროს კანონებს ხელი, ამ შემთხვევაში ამნისტიის კანონზე გვაქვს საუბარი, რომელიც ერთი კვირა არის უკვე, შეიძლება ცოტა უფრო მეტიც მასთანდევს ხელმოსაწერად და უამრავი ადამიანი, რამდენიმე ათასი ადამიანი და მათ შორის მათი ოჯახის წევრები ელოდება ამ კანონის ძალაში შესვლას, ანუ ამ მოვალეობას არ ასრულებს, რა თქმა უნდა, ეს ადამიანი სრულებით გასული არის კონსტიტუციური ფარგლებიდან. ინციდენტი გურჯაანში პარტია ახალის წევრს გიორგი ღვინიაშვილს, რომელიც კახეთის რაიონის გუბერნატორი იყო ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში, ადგილობრივებმა სოფელ ნანიანი დაატოვებინეს. ღვინიაშვილისა და მისი თანხლები პირების გამოჩენასთანავე სოფელში უკმაყოფილება გამოთქვეს და ტერიტორიის დაატოვება მოსთხოვეს. იყო სიტყვიერი შეურაცხყოფაც. უარესად დაგელეცება, ჩამოდი შენ. მათ შეაწყვეთ იმის წინ საარჩევნოს და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს ღვინიაშვილს და მას თანხლებს პირს. ზოგადად გაგვქვარი ინფორმაცია? არა, პირველად მესმის ეხლა თქვენგან და გავერკვევი. ქართული ოცნების ეხლა ზონდერ ბრიგადები რასაც რა უნდა აკეთებდნენ და ბევრი ესეთ შემთხვევა თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ ამას გავპასუხობ, რომ ჩვენ არ ვაპირებთ უწუნს. ჩვენ ვაპირებთ ზონდერების მოგერიებას და ხმების დაცვას. ჩვენ არჩევნებს მოვიგებთ, რაც არ უნდა აკეთოს ქართულმა ოცნებამ. ქართული ოცნების სამგორის რაიონის დელეგატი ვარლამ ლიპარტელიანი აეროპორტის დასახლების მოსახლეობას შეხვდა. შეხვედრა ახლად რეაბილიტირებულ სკვერში გაიმართა. საუბარი შეეხო ადგილობრივების საჭიროებებს, ასევე ისაუბრეს მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე. ვისაუბრეთ არსებულ პრობლემებზე, ვისაუბრეთ მიმდინარე პროექტებზე, რომელიც სულ მალე განხორციელდება აქ. უშუალოდ ეხლა სადაც გავართ, ეს სკვერიც ახალი მოწყობილია, ახალი გაკეთებულია. ასევე რამოდენიმე წელიწადში უმაგრესი სკვერი ექნება აეროპორტის მოსახლეობა, ასევე იგეგმება სპორტული კომპლექსის მშენებლობა და მე მჯერა ჩვენ ერთად აუცილებლად 26 ოქტომბერს ჩვენი გამარჯვების შემდეგ მშვიდობასაც შევინარჩუნებთ და ყველა ლამაზ კარგ პროექტს განვახორციელებთ ერთად. თავარი პრობლემა მაინც რაც ყველას აწუხებს, ეს არის შევძლებთ თუ არა მშვიდობის შენარჩუნებას, ხო არ მოხდება საქართველოს უკრაინიზაცია, რადგანაც ასე დაჟინებით მიგვათრევენ შიდა აგენტები და ქვეყნის ეგრეთ წოდებული დაუძინებელი მეგობრები და ამაში პირობას ვაძლევთ, რომ ეს არ მოხდება. უბრალოდ საჭირო ამისთვის მთელი საქართველო გამოვიდეს 26 ოქტომბერს და უთხრას არა ომის პარტიას. ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში აქტიურად მიმდინარეობს შეხვედრები დედაქალაქში მმართველი გუნდის წარმომადგენლებმა მთაწმინდის რაიონში. ამაღლების ქუჩის მოსახლეობას მოუსმინეს გარდა ადგილობრივების საჭიროებებისა შეხვედრაზე საუბარი შეეხო არჩევნებისა და ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნების მნიშვნელობას.
სლოვაკში შეხვდით მოსახლეობას, იყო ძალიან პოზიტიური და კარგი შეხვედრა, რა თქმა უნდა, გავიცანით მათ საჭიროებებს, ბევრი ვისაუბრეთ მიმდინარე პოლიტიკასთან დაკავშირებით. ფიქრობ, რომ ამ უბანში, ისტორიულ უბანში გასაკეთებელი ინფრასტრუქტურული პროექტები ბევრია, ჩვენ გავცვალეთ ინფორმაციები და ურთიერთ თანამშრომლობით ფიქრობ, რომ კიდევ ბევრ სასიკეთო საქმეს გავაკეთებთ. მართველი ძალის პოზიცია იქნა საკმაოდ მკაფიოდ გაჟღერებული ქვეყანაში მომდევნო 4 წლის განმავლობაში. ზონა შენარჩუნეს მშვიდობა, კეთილდღეობა, ეკონომიკური წინსვლა. დარწმუნებული ვარ, 26 ოქტომბერს ყველანი ჩვენი მხარდამჭერები მივლენ არჩევნებზე და დააფიქსირებენ თავად პოზიციას ქვეყნის მომავალი 4 წლის განვითარებასთან დაკავშირებით. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა წინა საარჩევნო შეხვედრა გამართეს ჩუღურეთის რაიონის მოსახლეობასთანაც. მათ ადგილობრივებს პარტიის ძირითადი ღირებულებები და სამომავლო გეგმები გააცნეს. ეს არის ძალიან ტრადიციული ისტორიული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, სადაც მოყვებით მრავალრიცხოვანი მოსახლეობით. ჩვენ არამხოლოდ წინა საარჩევნოთ, არამედ სისტემატურად კომუნიკაცია გვაქვს მოსახლეობასთან, ბეცნობით მათ საჭიროებებს და საჭიროებებზე მორგებით აბსოლუტურად ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად გადავწყვეტოთ ის პრობლემები, რომლებიც მოსახლეობის წინაშე არსებობს. ჭიდრო ურთიერთობა გვაქვს მოსახლეობასთან, 24 საათიან რეჟიმში ვართ, ასე თქვა, ჩვენ ჩუღურეთის რაიონში ერთ ოჯახად ცხოვრობთ, იმიტომ რომ ტერიტორია დიდი არ გვაქვს, ამიტომ ყველა სახით ვიცნობთ ერთმანეთს და პრობლემები ერთმანეთის ჩვენ რასაკვირველია ვიცით და თანაზიარი ვართ ყოველთვის. ქართული ოცნების ზუგდიდის დელეგატობის კანდიდატი მოსახლეობასთან აქტიურ შეხვედრებს განაგრძობს. დავით კოდუა კარდაკარის პრინციპით ამჯერად ანაკლიის, განმხურის და ერგეტის მოსახლეობის საჭიროებებს გაეცნო. თაკოდოას ვიცნობთ, რა თქმა უნდა, გაგვიაგია, ვიცი რომ ჩვენი მეზობელი საფრის მკვიდრია და რა თქმა უნდა, მხარს დაუჭერთ აუცილებლად. ქართული ოცნების მომხრეები ვართ, მე თვითონ აფხაზეთიდან ვარ და ვიცი რას ნიშნავს ომის სიმწარე, ვიცი მისი შედეგებიც რას ნიშნავს და ამიტომ ყველანაირად მხარს დაუჭერთ. დავიწყეთ მასიურად მოსახლეობასთან დიდი შეკრებების მოწყობა და შეხვედრა, კონკრეტულად ჩვენ მოსახლეობას ვსაუბრებით კონკრეტულ პრობლემებზე, იმ დიდ შესაძლებლობებზე, რაც გაგვაჩნია, რომ მათ მომავალი 4 წლის განმავლობაში ჩვენ განუხორციელოთ და მაქსიმალურად ვესწრებით, რომ ჩვენი საარჩევნო კამპანია იყოს მშვიდი, ინფორმაციული და მოსახლეობისთვის საჭიროებებზე მორგებული. წინა საარჩევნოდ ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები გრძელდება საქართველოს მასშტაბით. კეთილდღეობით, მშვიდობითა და ღირსების დაცვით ევროპისკენ ამ სლოგანით მორიგი ღონისძიება ქუთაისში მოეწყო. მსმენლის წინაშე თეატრალური კვარტეტი, ღამის შოუს ბენდი, გია ნიკოლაძე, თიკა მახალდიანი და სალომე ბაკურაძე წარსდგნენ. განწყობა ჩემს კალაქში არის არაჩვეულებრივი, ისეთი როგორიც უნდა იყოს, ძალიან ქართული და ყველა დაგხვდებით აკაც იმაზე, რომ ჩვენს ქვეყანას ჭირდება მშვიდობა, იმიტომ რომ აი ეს ისტორიული ძეგლები, რომელიც ამ ქალაქშია და არა მხოლოდ ამ ქალაქში, მშვიდობის პირობებში მათ დაცვა შესაძლებელია, მათი მოვლა შესაძლებელია ჩვენი შვილებისთვის, ჩვენი შვილებისთვის, მშვიდობით, ღირსებით ევროპის დასავლეთ მშვიდობას პირველ რიგში. ეს არის ზავნელი და კიდე ქუთაისში დიდი სიყვარული. ჩემი ზავნელი იქნება ესეთი. ნეტავ როდის, ნეტავ ვისი, სულ თქვას იცნობს ქუთაისში. განწყობა გადასარევი, გამარჯვების განწყობა და ხალხს უნდა მშვიდობა, ხალხს უნდა განვითარება, ხალხს უნდა ბედნიერება და არ უნდა მოვაკლო და არც ვაკლებს. ამიტომაც 26 ოქტომბერს ყველა ვიცი დაცვა უნდა. ჩვენ უნდა მშვიდობა საქართველოში და ერთადერთი ჩვენი დევიზია მშვიდობიანი საქართველო, ქრისტიანული საქართველო და ღირსებით ევროპისკენ. ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიება გამართა ფოჩში. შეკრებილმა მოსახლეობამ და ხელოვანებმა მმართველ პარტიას მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოუცხადეს. ღონისძიებაში ჯგუფი ბანი, ნუცა ბუზალაძე, ზუკა ხუციშვილი და შოთიკო ტატიშვილი მონაწილეობდნენ. ვიზიარებ მე ღირებულებებს მაგალითად ამ პოლიტიკის ძალის და ამიტომაც ვარ დღეს ამ მხარდამჭერ კონცერტზე მოსული. მე მინდა როგორც ერთ მოქალაქეს მშვიდობა და მშვიდობის სვლა ევროპისკენ. დარწმუნებული ვარ ეს მოსახლეობას ეს ამიტომ არის რომ ამ ღირებულებებს უჭერენ ხარს და უსურებ საქართველოს გამარჯვებას. მადლობა ფოთის მერს და ყველა იმ ადამიანს ვისაც თვილი მიუძღვის დევანდელის გალამაზებისთვის და რა ვიცი ჩემთვის მოქმედი პარტია იცავს ყველა იმ ღირებულებას და ფასეულობას რომ ღირებულებასაც ქართული და ვიც ქართველი ადამიანი უნდა ატარებდეს. ნებისმიერ რეგიონში სადაც ჩავდივართ ყველაზე ძალიან მიხარია რომ ამდენი ახალი არის ყოველთვის რა
მხარდაჭერ ღონისძიებებზე მოდიან, ბევრს ცეკვავენ, ბევრს ღერიანო ჩვენთან ერთად და რაც ყველაზე მთავარია, ამათ ჭირდება ზუსტად ის მშვიდობა, ის კეთილდღეობა და ისეთი სიყვარული, რაც დღეს აქ არის. დონალდ ტრამპის საპრეზიდენტო არჩევნების კამპანიის ფარგლებში სოციალურ ქსელში გამოქვეყნდა პოსტი, სადაც ჯორჯიის შტატის ნაცვლად საქართველოს ფოტო იყო გამოყენებული. პოსტში კი ტრამპის კამპანიის გვერდი მოუწოდებდა ჯორჯიის შტატის ამომრჩევლებს შემოწმებინათ დარეგისტრირდნენ თუ არა საპრეზიდენტო არჩევნებზე ხმის მისაცემად. პოსტი სოციალური ქსელიდან უკვე წაშლილია. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. სხვა სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე რუსთავიორი.gr. მე ამით გემშვიდობებით, ეთერს კი განაგრძობს ბიზნესი რუსთავიორზე.